აჰმედაბადის საცხოვრებელ რაიონთან მომხდარმა აფეთქებამ გაანათა Air India's კუთვნილი სამგზავრო თვითმფრინავი, რომელიც რეისს ინდოეთიდან ლონდონის მიმართულებით ასრულებდა, აფრენიდან მალევე ჩამოვარდა. ავიალაინერის სამედიცინო კოლეჯის კამპუსს დაეცა და აფეთქდა. მისი ნაწილები კი შენობასა და მის შემოგარენში მიმოიფანტა. ჩემი ოფისი ტრაგედიის ადგილიდან 200 მეტრში მდებარეობს. ხმაური გავიგე, ამიტომ გარეთ გამოვედი და შავი კვამლის ღრუბელი დავინახე. ქაოსი იყო, ხალხი გარბოდა. Air India's ფირფრინავი აფრენიდან მალევე ჩამოვარდა და ექიმთა საერთო საცხოვრებელს შეეჯახა. წინასწარი მონაცემებით ავიაკატასტროფას 242 ადამიანიდან სავარაუდოდ მხოლოდ 1 წლის კაცი გადაურჩა. ამის შესახებ გამოცემა Indian Express-ი იტყობინება. 100-ზე მეტი ადამიანის ცხედარი უკვე პროზექტურაში გადაასვენეს. სამძებრო სამაშველო სამუშაოები კი ამ დრომდე გრძელდება. დაღუპულებს შორის იმ სამედიცინო კოლეჯის სტუდენტებიც არიან, რომელსაც თვითმფრინავი დაეცა. ჩემი და ლონდონში მიფრინავდა, თუმცა თვითმფრინავი იქამდე ჩამოვარდა, სანამ ლონდონამდე მიაღწევდა. ჩემი შვილი ჰოსტელში იმყოფებოდა, როდესაც შენობას თვითმფრინავი დაეცა. ჩემ შვილს არაფერი დამარხნია, თუმცა ხალხი დაიღუპა. სანამ შავი ყუთი გაიხსნება, აჰმედაბადის აეროპორტიდან ყველა ფრენა შეჩერებულია. ინდოეთი ახლა სამძიმრის წერილებს იღებს. მომხდარ შოკის მომგვრელს უწოდებს, გარდაცვლილი მგზავრების ოჯახებს კი თანადგომას უცხადებს გაერთიანებული სამეფო. ჩემი ფიქრები ახლა ინდოეთში მომხდარი ავიაკატასტროფის შედეგად დაღუპულთა ოჯახებთანაა. ბორტზე ბრიტანეთის მოქალაქეებიც იმყოფებოდნენ. თანამშრომლობთ ადგილობრივ ხელისუფლებასთან, რათა დაზარალებულთა ოჯახების მხარდასაჭერად, როგორც დელიში, ასევე ლონდონში კრიზისული ჯგუფები შევქმნათ. სამგზავრო თვითმფრინავის ბორტზე 230 მგზავრი და ეკიპაჟის 12 წევრი იმყოფებოდა. მგზავრთა შორის 169 ინდოეთის, 53 ბრიტანეთის, 7 პორტუგალიის და 1 კანადის მოქალაქე იყო.